მიზანია ებრძოლოს ქვეყანაში მოხდა რუსამართლობას. მიზანი ახლა შემოგვიერთდება და დაძგება ჩვენს გვერდით. აპოლიტიკური ორგანიზაცია ყვითელი განზომილება, რომელიც აქტიურად ჩაერთება ქვეყანაში მიმდინარე პროცესებში და ებრძვის უსამართლობას. მისი მიზანია სხვადასხვა აქტივობების ჩატარება, რომელიც საზოგადოებისთვის ძალიან მალე ცნობილი გახდება. გვინდა ჩვენი პროტესტი, ჩვენი სულის კვეთება დავაფიქსიროთ დღევანდელ შექმნილ პირობების გამო და რაც იქნება მთავრობისგან გადადგმული არასწორი ნაბიჯი, ჩვენც გამოვეხმაურებით. ახალგაზრდებო მოგიწოდებთ, დაგვიდეგით გვერდში, გამოგვეხმაურეთ. მხოლოდ გვინდა რომ უფრო აქტიურები ვიყოთ დღევანდელ რეალობას რომ ვუყურებთ და აღარ გვინდა უსამართლობა. გვინდა რომ რაღაც ჩვენც გავაკეთოთ სტუდენტებმა და აღარ გვინდა ასე უმოძრავოთ რომ ვიყოთ.